ეს მართლმადიდებელი ეკლესია ღვთისმშობლობას ზეიმობს. ამ დღესთან დაკავშირებით საზეიმო ლიტურგია აღევლინა გორის ღვთისმშობლის შობის სახელობის საკათედრო ტაძარში. ღვთისმშობლის შობა ერთ-ერთია 12 საუფლო დღესასწაულს შორის. საეკლესიო გადმოცემის თანახმად, ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი გალილეის ქალაქ ნაზარეთში დაიბადა. მამა მართალი იოაკიმე დავით მეფის ტომიდან იყო, ხოლო დედა მართალი ანა პირველი მღვდელმთავრის აარონის შთამომავალი. Ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, დღეადღეს ბულოცავ მთელ საქართველოს, გორს, ჩვენი ქართლის რეგიონს და ღმერთმა ჩვენს ქვეყანას ღვთისმშობლის იმედი არ მოუშალოს. Და ძალიან მინდათ ყველა გახარებული და გაბრწყინებული საქართველო ვენახოს. რაღაც დაესწარით, ღვთისმშობლობა არის. შეეწიოს ჩვენ ოჯახებს ყველას და მთლიანად მთელ საქართველოს.